ისივე ჩვენი სახელით კრივის ფედერაციის სახელით ყველას გადაუხადო მადლობა ვინც თუნდაც ერთი ნაბიჯი გადადგა იმისათვის რომ აი ხანგრძლივი შესვენების შემდეგ აქ სპორტის სასახლეში ისევ ჩატარებულიყო ეროვნული ჩემპიონატი ჩვენ გვახსოვს რომ სპორტის სასახლეში ადრე იყო საკავშირო ჩემპიონატები გვახსოვს როდესაც ჩვენი სახელოვანი მოკრივეები დათო კვაჭაძე ხიზანიშვილი გახდა აქ ჩემპიონი და მანამდე არაერთი შეჯიბრება ჩატარებულა და რადგან დათო კვაჭაძე ვახსენეთ ისიც ვთქვათ რომ არსებობს კიდევ ერთი კლუბი დავითის კლუბი რომლის წარმომადგენლებიც არიან აი ამ ეროვნულ ჩემპიონატზე ეს არის კონსტანტინე მაღრაძე არის ხუტუაშვილი მამუკა რომლებიც ვარჯიშობენ ეხლა პირადად როლანდი ამზადებში როლანდ კვაჭაძე არის ათე კოლუაშვილი რომლებიცთან იმზადება და სურვილს გამოთქვამენ რომ ეს როგორც რესპუბლიკური ფუნქციაზე ასევე საერთაშორისო არენაზე გამოიცვა ისე რომ ფაქტიურად ორი კლუბის ძირითადად ორი კლუბის წარმომადგენლები არიან რინგზე და ჩვენი კლუბების ესეთი დავა საინტერესო დავა აი ისეთივე საინტერესო როგორც ახლა მიმდინარეობს რინგზე ორთა ბრძოლა მართალია ცოტა გახსნილი უკვე ეტყობათ რომ დაღლილები არიან ასე თუ ისე მეექვსე რაუნდია და ცოტა დაცვას ნაკლებ ყურადღებას აქცევენ იღებენ დარტყმებს თუმცა ერთია რომ ეს ორივე ერთი კლუბის წარმომადგენლები არიან და ვინც არ უნდა გაიმარჯოს ალბათ ჩემი რეპორტაჟის მეგზური რეზო გახარებული იქნება აა ჩემი სიხარული ის არის რომ აი ჩემი შეხვედრის შეხვედრა და შეგე პირველი ნაბიჯის შეხედვით არავის მოკრივებს პირველი ნაბიჯი გადადგმული გადადგმული არა და ესეთ ისტორიის კუთვნილება გახდა ეს ორთა ბრძოლა იმიტომ რომ პროფესიონალ მოკრივეთა პირველი ეროვნული ჩემპიონატის პირველი ორთა ბრძოლა სულ მალე ალბათ ჩვენ გავიგებთ გონგის ხმას ეს იქნება პირველი ფინალური გონგის ხმა რომელიც გვამცნობს პირველ ჩემპიონს და რადგან ჩვენ ვისაუბრეთ როლანდ კვაჭაძის შესახებაც ამ კლუბის შესახებაც მე მინდა ხაზი გავუსვა რომ მთელი თვეების განმავლობაში როლანდ კვაჭაძე სწორედ ჩემს ჩვენი რეპორტაჟის მეგზურთან რეზულტატ ერთად დადიოდა სასახლეში დადიოდა სხვადასხვა დარბაზებში სადაც დადიოდა თითქმის ყველა ინსტანციაში რომ როგორმე ეს შეჯიბრება ცოტა მაღალ დონეზე ჩატარებულიყო და ერთ-ერთი თავკაცი გახლავდა როლანდი ჯან გვეხმარებოდა გვეხმარებოდა ერთ საქმეს ვააკეთებდით დაუზარებლად ასე რომ ვთქვა ეს შეჯიბრება ნამდვილად თქვენი ევანდელი სიტყვიდან გამომდინარე